Prezident Zelenski განცხადება შევახსენეთ კიდევ ერთხელ მაყურებელს, რომელიც გავრცელდა მის ვილნიუსში ჩამოსვლამდე, ძალიან კაცრი ტონით დაწერილი. Გვითხარით ამ განცხადების თქვენეული შეფასება, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ ყველაფერს საბოლოო გადაწყვეტილებაზე და რატომ გახდა ასეთი ტონი საჭირო ახლა კულებას პოზიტიურ ტონში დაწერილი წინა ტვიტის შემდეგ, სადაც ის მაპის გარეშე გაწევრიანებაზე საუბრობდა, რა შეიძლება და შეცვლილიყო, აი რა არ მოსწონს კიევს. Nu, primul rând, albat, mnișnalovania, isro, sunt toharul dar ar se bobs, rogor, șansa, ertianuba, ucrainii, sa kitanda, ca și rebit, imitor, ucrainii, le-i gasa, ca mi se zice, biscamo, itchoin maximum, smatun dat echlave, anunt, revan de licorce, ce unii at halid de katams, se bila drotkat, da, matun dat maximum, ia mi hon, an, tkat, forum, samit izgan, nu, bune priviero, tkat, eu sa ahmite poep și ar se bobs, ertianuba, da, nu, თავიდან იყო თქვა რაღაც მეტნაკლებად მოლოდინი იმისი რომ თქვა შესაძლოა ბოლო მომენტში რაღაც კონსენსუსი მიიღწიოთ, მაგრამ როგორც ჩანს, ნუ ასე თქვა არ არის ის რასაც უკრაინის ხელისუფლება ყოველ შემთხვევაში იმედოვნებდა, თუმცა ის რაც იქნება, ესეც არ იქნება ნაკლები ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მე მესმის უკრაინელების, იმიტომ რომ მათ უნდა ანუ აი მეტი კაფეობისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაპის გარეშე უკრაინის გაწევრიანებაზე კონსენსუსი არის, აქ სადავოა დრო, რომ ჩაიწეროს, როდის გახდება უკრაინა ნატოს წევრი, ეს არის დისკუსიის მთავარი ხაზი დღეს. დიახ, რომ უბრალოდ აქ უკრაინელებს იმის ეშინიათ, რომ ეს არ გახდეს ისე უცხოდ გარკულტ და რაღაც გაგრძელებო ბუქარესტის სამიტის, როდესაც თქვათ წევრი სახელმწიფოები შეპირდნენ უკრაინის და საქართველოს, რომ ისინი გახდებოდნენ, მაგრამ შემდეგ ასე ვთქვათ კონკრეტული თარიღი არ იყო, უკრაინელებს ურჩევნიათ ეს კონკრეტიკა უფრო დაზუსტეს, ანუ ყველა საუბრობს იმაზე, რომ თქვა ომის შემდგომ ამაზე კონსენსუსი არსებობს, რომ უკრაინა აუცილებლად უნდა გახდეს თქვა წევრი, მაგრამ აი უფრო ასე ვთქვათ მეტი უნდა უკრაინელებს გასაგები მიზეზების გამო. Și bătăno, acum am განცხადება și იყო s-a interesat detaliile, რომ საბოლოო დოკუმენტზე Zelenski წერს, რომ ის ჩანაწერები თანხდება განიხილება უკრაინის გარეშე, რაც არის მიუღებელი. Აქვს თუ არა ამას საფუძველი, ამ შენიშნოს სხვა უნდა იყოს პირველი სხდომა უკრაინა ნატოსი, აქ ბიუროკრატია პრობლემა თუ აი რა შეიძლება და ყოფილიყო სხვანაირად. Nu, pe urmă, și titlul am să-l ciot, mi-a fost varit zanul și lovan ucrainist, și mi-a fost varit sa conați în rogor tana story, dar tu gafsul de setim scausi când a ruset NATO star, romelit ca să gebi de gemi a funcționeze. Am uitat, e si kneba, irveli tana storta șoris, tum sa bune brivi, United is arabi, cu atâta, se vrea să facem tipo, ma se kneba. Acolo დამარცხებელი ასე ვთქვათ როლი, ანუ მასე უძლია იმუშაოს ვთქვათ სახელმწიფოებთან, მაგრამ უბრალოდ მას ის ვერ მოახდენს პირდაპირ გავლენას ამ შეხვედრაზე და ნუ ბუნებრივია რომ უკრაინელები ესებიან მაქსიმუმ გააკეთონ, მაგრამ არიან წევრი სახელმწიფოები სამწუხაროდ როგორც ჩანს, რომელთაც ამ ეტაპებზე ძალიან არიან რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო. ბატონ კორნელი, საქართველო როგორ არის წარმოდგენილი, აი როგორ შეაფასებთ საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე ამ სამიტში მონაწილეობას, ხელისუფლების პროპაგანდა და დღეს ამბობდა რომ ეს არ არის დამაკვირნებელი და მინისტრი არ უნდა დავაკნინოთ და რა შეიძლება იყოს მოლოდინი აქვე კითხავთ, რა შედეგი შეიძლება დაბრუნდეს ილია დარჩიაშვილი საქართველოში? მოლოდინები არაფერი არ უნდა ქონდეს, ალბათ იქნება ტრადიციული ნატოს პრიზიდენტ რომ ხარ ფიჩერს საქართველოს მშენებას. საქართველოს ჩანს როგორც თითქოს რაღაც ნეიტრალური სახელმწიფო, აი დაახლოებით როგორც მოლდოვა იყო წლების განმავლობაში. ფოტოშორის უნდა აღინიშნოს რომ მოლდოველები უფრო აქტიურობენ ამ თვალსაზრისი და ნაწილობრივ მე მგონი ჩვენ გავცვალეთ რაღაც როლები, იმიტომ რომ ისინი ასე ვთქვათ უფრო აქტიურობენ ახლა ნატოსთან დაკავშირებით, ვიდრე ვთქვათ საქართველოს ჩანს და რა თქმა უნდა ეს გარკვეულწილად არის ასე ვთქვათ ცუდი თვალსაზრისი რომ ამ ფაქტორებს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს დუეტი საქართველო-უკრაინის, რომელიც მიმული იყო ვთქვათ ბუქარესტის სამიტის შემდეგ, ფაქტიურად იშლება და ნუ ეს ძალიან ანი ამას დაჭირდება ალბათ წლები, რომ სანამ საქართველო დაეწევა კონკრეტულად. ბატონ კორნელი, ინტერნეტის ხარვეზე ან აწყვეტად ისმის ხმაბიტომ მალე და ბოლო კითხვით დაგემშვიდობებით, ფიქრობთ რომ დარჩა სიურპრიზები ამ სამიტზე თუ პრინციპში წინასწარი და მთავარი ამბები ჩვენ უკვე ვიცით? Მეტანკლება ჩვენ ყველაფერი უკვე ვიცით, ალბათ სიურპრიზებს ნაკლებად უნდა ველოდოთ, თუმცა მაინც არ არის გამორიცხული, დაველოდოთ რამდენიმე საათს ალბათ ის ბოლომდე შეიძლება კიდე გაირკვეს რა. კი ბატონო, ნახოთ რა ჩაიწერება კომუნიკაში. კორნელი კაკაჩია გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში ვილნიუსიდან, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი, მადლობა კიდევ ერთხელ მას გადაცემაში მონაწილეობისთვის.